მოგესალმებით, პატივცემულო თანამემამულენო, ქართველებო და საქართველოს მაცხოვრებლებო. კახეთის შუაგულიდან სრულიად საქართველოს ეროვნული თანხმობის კომიტეტის კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის წარმომადგენლობა. ცოტა არ იყოს დაგვიძველდა ჩვენ ერთმანეთთან შეხვედრა, ამასაც ჰქონდა გარკვეული მიზეზი, რომ მოიხსნა ის ძირითადი შეზღუდვები მთავრობის მიერ და ამით ვისარგებლეთ ჩვენ და გავედით ხალხთან, ჩვენს თანამოაზრეებთან და ჰქონდა მათთან შეხვედრები, რასაც ადრე ვაკეთებდით და ჩავატარეთ შეხვედრები როგორც გურჯაანის თვითონ ქალაქში, ასევე ჩვენი რაიონის სხვადასხვა სოფლებში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა პატივცემულო მსმენელებო ძირითადად შეეხება ყველაზე მნიშვნელოვან და ყველაზე საპასუხისმგებლო თემას, რაც ოდითგანვე არის უფლისგან ქართველ ერზე დაკისრებული, ქართველი ერის მისიაზე. და ეს ყველაფერი რომ უკავშირდება სამყაროსეულ მოვლენას, რომელიც მეორედ მოსვლის სახელით არის ცნობილი. ამაზე დიდი ხანია მიდის საუბარი. ჩვენს გადაცემებში ქონია ხოლმე ამაზე ყოველ გადაცემაში, რომ რამოდენიმე წინადადებით გითხოვს ხოლმე. მაგრამ დღევანდელი გადაცემა უნდა მიეძღვნა ძირითადად აი მნიშვნელოვან თემას. 27 წელია ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ბატონი აკაკი ჯორჯაძე ამას გვეუბნება პირველი როცა გააკეთა საჯარო განცხადება 1995 წლის 9 იანვრიდან მოყოლებული და დღეის ჩათვლით მიდის ჩანაწერები ყველაფერი და თავდაუზოგავი შრომა ამასთან დაკავშირებით და აგერ ჩვენც გვექნება დღეს აი ამ მნიშვნელოვან თემაზე საუბარი და ამასთან დაკავშირებით აი ამ ორგანიზაციის, ჩვენი ორგანიზაციის კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი კახა ჯავახიშვილი გვეტყვის სიღრმისეულად თუ რა გვაქვს გასაკეთებელი დღეს ქართველ ერს. წინასწარ დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა ბატონო კახა. არა, სამადლობელო ჩემ მხრივ არ არის საქმე ბატონო დავით. დიახ. მიგესალმებით ჩვენს მაყურებელს, ბატონო დავით, მართლაც პაუზა დიდი გამოგვივიდა მიზეზების გამო, თუმცა ორგანიზაციული თვალსაზრისით გაჩერებულები არ ყოფილვართ. გურჯაანის რაიონში ჩავატარეთ, თვითონ ქალაქ გურჯაანში ჩავატარეთ შეხვედრა, მცირე მასშტაბის გახდათ ეს შეხვედრა, ვერ შევძელით უფრო ფართო მასშტაბების მიცემა სხვადასხვა მიზეზების გამო. ახლა ამ მიზეზების ჩამოთვლას არ დავიწყებ. ჩვენი ტექნიკური არასრულყოფილი საშუალებათა გამო ოპერატიულ მუშაობასაც ვერ ვახერხებთ მიმდინარე მოვლენებზე, რომ სწრაფად გაეცეს ჩვენი მხრიდან პასუხი, ჩვენ ვერ ვახერხებთ. ახლა ვიცით, რომ 8 აგვისტოს დაგეგმილი არის ასეთივე სახის შეხვედრა მოსახლეობასთან ეროვნული თანხმობის კომიტეტის სახელით საგარეჯოს რაიონში, თუმცა წინასწარ დღის 2 საათზე, თუმცა წინასწარ რაიმე განცხადების გაკეთება ჩვენი მხრიდან ცოტა ძნელი საქმეა, იმიტომ რომ ვეჭობთ 8-მდე მოხერხდეს ჩვენი გადაცემის გაშვება ინტერნეტ სივრცეში. ბატონო დავით, საკითხი რომელიც წამოვწიეთ და წამოწია და უკავშირდება მწერალსა და საზოგადო მოღვაწის ბატონი აკაკი ჯორჯაძის ბოლო პერიოდის 27 წლიანი მოღვაწეობის ამბავს, მეტად დიდია და ერთდროულად რთულიც, ძალიან მრავალმხრივი, უაღრესად მნიშვნელოვანი. ამისი ახმა და გაგება ვიცოდით თავიდანვე, რომ იქნებოდა ძალიან ძნელი, ძალიან დიდ წინააღმდეგობას აწყდებოდა იმასთან, რაც არის და რასაც გაბატონებული მდგომარეობა უკავია, აქ იგულისხმება იდეოლოგია, არაერთი მიმართულებით, აქ იგულისხმება ცხოვრების წესი, ფორმაცია და საერთოდ კარგად არის ნათქვამი წინაპრის მიერ, რომ
შეჩოული ჭირი ურჩევია ადამიანს შეუჩეվել ხინსო. ხალხური გამონათქვამია. ნებისმიერი სიახლე მეტად ძნელად იკიდებს ფეხს და წარმოუდგენელია საზოგადოებისათვის ამ სიახლეების დანერგვა, თუმცა მე რო ინერგება და შემოდის ცხოვრებაში, თუ კი უწერია რომელიმე პროექტს რეალიზაციის საკითხებში თუ კი მართლა ჩაერთვება, შემდეგ ისე ითავსებს ადამიანი, ისე ითვისებს, თითქოს ასეც იყო და არც არაფერი მნიშვნელოვანი განსაკუთრებული ცვლილება არ მომხდარავა. მე ისიც გამინდა, როცა პირველი ორთქმავალი ინგლისში, ლონდონში უნდა საჩვენებლად გამოეყვანათ და გაეტარებინათ, მოკლე მანძილზე, მოკლე ლიანდაგზე, მთელი ლონდონი გამოსული იყო და იძლავს დებდა, რომ ეს რკინა ვერ წავიდოდა, თუ კი ცხენებიან ხარი არ იყო შეგმული. და რომ დაინახეს, რომ დაიძრა, მერე მთელი ლონდონი იმას გაიძახოდა, რომ რადგან ეს დაიძრა, ვერ გაჩერდებაო, როგორ შეიძლება თუ კი რკინა ამოძრავდა და წავიდა, ვერ გაჩერდებაო. ხო და ახლა აღარ გვინდა ამ თემის გაგრძელება, ეს კოსმოსში გადის ადამიანი და თუმცა ჩერეკინები ავიღოთ. ხო, ვაქვს შესანიშნავი ფილმი, ქართული ფილმი, უკვდავი ფილმი. ხომ გეუბნებოდით, რომ გაფილმდებია. ქართულ მისიაზე, ქართულ ლაზარეს აღდგინებაზე, იმ მოვლენაზე, რომლის პირობებშიც გვიწევს ჩვენ ცხოვრება, მოღვაწეობა, არა მარტო ქართველებს, მთელ დედამიწის მოსახლეობას. დიდი ხანია უკვე რაც ბატონი აკაკი ამ თემაზე საუბრობს. ბოლოროიდელი ჩანაწერების მიმართ ყურადღების მომატებაც ვფიქრობ, ეს დადებითი მოვლენაა და ქართველობის ყურადღება გამახვილდა. ალბათ შედეგებსაც, სასურველ შედეგებსაც ვიხილავთ ყველანი ერთად. და მაინც ვიტყოდი, რომ მოკლედ კი ყოველ გამოსვლის დროს, ყოველ მიმართვის დროს, მცირე დროს მაინც უთმობთ იმ საკითხს, რომ აი ჟამია, განსაკუთრებული პერიოდია, ყოფნა არ ყოფნის საკითხები წყდება დედამიწაზე, ადამიანური სიცოცხლის და საერთოდ სიცოცხლის საკითხები წყდება და ამ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში სწორედ ქართველებს აკისრია განსაკუთრებული მოვალეობა. ყოველ გამოსვლის დროს თითქმის ამ სიტყვებით ვიწყებთ, მაგრამ როგორც უყურებთ, ჯერჯერობით მე მგონი, რომ თითქოს ეს რაღაც სადღეგრძელოს მსგავსად აღიქვავს საზოგადოება და სიღრმეებში რთულად შემოდიან. არის მთელი რიგი გაბატონებული იდეოლოგიები, რომლებიც სხვანაირად გვაჩვენებს სამყაროს, სხვანაირად გვაჩვენებს ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს წარსულს და მომავალს. ამასაც აქვს დიდი მნიშვნელობა და ალბათ იმიტომ არის, რომ ისე გულთან ახლო ვერ მიგვაქვს და ბოლომდე გაცნობიერება ვერ ხდება იმისა, თუ რა გვაქვს გასაკეთებელი, რა დროში გვიწევს ცხოვრება. ერთ-ერთი მთავარი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი იდეოლოგიური ბარიერი ამ შემთხვევაში, ჩემის აზრით, არის ათეისტური ცნობიერება. თუ შემთხვევით არაფერი ხდება და სამყარო ზეგონიერი არსი ღმერთი, როგორც ნებავთ, ისე გავიგოთ განაგებს და ესე იგი სამყარო მოწესრიგებულია, მაშინ გამოდის, რომ ჩვენი ევოლუციის მიმართულებაც აი ამ წესრიგის ფორმატში ზის და გავდივართ გარკვეულ საწყისებიდან დავიწყეთ, როგორც ცივილიზაციამ განვითარება და გარკვეულ საფეხურებრივ ზიახსნას განვიცდით. ამ გაგებით მაშინ ეს ათეისტური ცნობიერებაც უნდა მიგვეღო, თუ შემთხვევით არაფერი ხდება, ასეც უნდა გვიაზროვნა და აი უნდა მოსულიყავით დღევანდელობამდეც. ეს ათეისტური ცნობიერების არსშიც უნდა ყოფილიყავით გარკვეული დროის განმავლობაში მთელი კაცობრიობა, უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში ჩაბმული და ჩართული. პარადოქსული ვითარება არის, ახლა ეკლესიათა რაოდენობა იზრდება, თითქოს რწმენისკენ შემოგვიყვება საზოგადოება, ეს მარტო საქართველოში არა, განსაკუთრებულად წინ წარმოიწია ისლამურ სამყაროში რწმენითმა მომენტმა, რა ვიცით ეს.
ნუ თვით საქართველოზე ჩვენზე რო დავიწყოთ ჩვენს მდგომარეობას რო შევხედოთ ეკლესია რაც ახლა ეკლესიებია აშენებული ახალი ეკლესიები ამდენი ეკლესია არ აშენებულა მთელი ისტორიული პერიოდების განმავლობაში მაგრამ ვითარება სწორედ პარადოქსულია რა და ჩვენი რეალური ყოფითი მდგომარეობა რა თქმა უნდა ათეისტურია ესე იგი ჩვენი რწმენა ცოტა არ იყოს და ვარდენისებური რწმენა უფრო არის ჩვენი ცნობილი ქართული ფილმი სისტე არა და ფორმაცია თავად ფორმაცია რა თქმა უნდა ათეიზმს ეფუძნება ფორმაცია ეფუძნება გამდიდრებას სიხარბეს კონკურენციას გასაიდუმლებული არის ბიზნეს პროცესი ანუ ის მოგება რასაც თქვათ ბიზნესში ჩართული პიროვნება იღებს და რა გამორჩენასაც დანარჩენი საზოგადოების ექსპლუატაციის ხარჯზე იგი ზრდის თავის პირად მოგებას გასაიდუმლებულია და მოკლედ დაგმანულია ყოველივეს და თითოეული ჩვენთაგანი რადგან დიდი წარმოება საქართველოში აღარ არსებობს ჩამული ვართ ამ ვაჭრობაში ყოველდღიურად ჩვენ რაღაცა იაფად უნდა ვიყიდოთ და ძვირად უნდა მივასყიდოთ ანუ ცხოვრობ სპეკულაციით ხო თავარი ჩვენი არის რამენარეთ ეს ფული მოვინაგროთ და აი ასეთ დარეთ გაგვაქვს თავი ასე ცხოვრობს ბევრი მსოფლიოს უმრავლესობა ესე იგი ჩვენ წინ ვეღობება ეს ათეისტური ცნობიერება რომელიც ამობს რომ ეს ყველაფერი არის შემთხვევითობიდან მიღებული ამბავი არავით არის ღმერთი არ არსებობს თავისთავად ცხადია ესე იგი სამყაროში რაღაც ქაოსურად კი ვითარდება მოვლენები და თვითონ ჩვენი სიცოცხლე არის ეს შემთხვევითობის ნაყოფი მაგრამ ათეისტური ცნობიერება თავისთავად უკავშირდება მეცნიერულ ესე იგი მეცნიერულ ტექნიკურ პროგრესს და მეცნიერულ შეხედულებას სამყაროზე მაგრამ აქაც პარადოქსული მდგომარეობა გვაქვს და კონკრეტულად რას გულისხმობ ამ შემთხვევაში რომ თავად ყველა დიდი მეცნიერი თავისთავად აღიარებდა ზებუნიერი არსის ანუ ღმერთის არსებობას დაწყებული ნიუტონიდან მანამდე და კიდევ ბევრი და პარადოქსი სწორედ ის არის რომ თავად ეს მეცნიერების სასწავლო სახელმძღვანელოები და მთლიანი სისტემა რომელიც უამრავ დარგს განაგებს და უშველებელი წინსვლა და წარმატებები გვაჩვენა კაცობრიობას თავად ეს მთლიანი სისტემა ათეიზმზეა დაფუძნებული გამორიცხავს სამყაროს გონიერი არსის საწყის ესე იგი რელიგიურად რო ვთქვათ ღმერთის არსებობას გამორიცხავს მაგრამ ყველაზე დიდი დამადასტურებელი იმის რომ მართლაც სამყარო მოწესრიგებულია და მართლაც სამყაროს ყავს თავისი მმართველი რომელსაც რელიგიური ენით ჩვენ ღმერთს ვეძახით ამ ყოველივეს დამადასტურებელი ნივთმტკიცება ასე ვთქვათ შეიძლება ესე უხეშად ვთქვათ ყველაზე მეტი ხელწვდომისათვის საჭირო დოკუმენტები თვითონ მეცნიერებამ დააგროვა უამრავი უბრალოდ საჭირო არის ამ დაგროვილი მასალის ხელმეორედ სხვა თვალით შეხვედრა და სხვანაირად გაცნობიერებაა საჭირო. სხვანაირად არის გაცნობიერება საჭირო. ყველაზე დიდი დამადასტურებელი რომ მართლა ზეგონიერი არსი განაგებს და არსებობს თვითონ ადამიანის არსებობა, თვითონ სიცოცხლის არსებობა. კარგით, აი დავუშვათ და მივყოთ იმ ლოგიკას, რომ შემთხვევითობამ მოიტანა დედამიწაზე სიცოცხლის წარმოქმნა. ესე იგი, რაღაცნაირად ჩამოყალიბდა ისეთი პირველყოფილი გარემო, ეგრეთ წოდებული პირველყოფილი ბულიონი, სადაც გენომი წარმოიქმნა და ნუ რაღაცნაირად მე უჯრედი გაჩნდა და იმ ერთი უჯრედიდან მოვდივარ. დავუშვათ, კი ბატონო, მივყვეთ ამ ლოგიკას. ესე იგი, რა თქმა უნდა, უჯრედის შემადგენლობა სწორედ იმ ნივთიერებისაგან შედგება, რითაც შედგება ყოველივე მთელ სამყაროში. ახლა ჩვენ ვიცით ამ ნივთიერების ქიმიური აღნაგობა, ატომური აღნაგობა, ატომები და რისგან შედგებიან, ასე მეტი ელემენტი აქვს კაცობრიობას აღმოჩენილი. და თითქოს ეს ყველაფერი უკვე ვიცით, იმიტომ რომ ვზომავთ, გარკვეული მიმართებას გაგვაჩინეთ და პრაქტიკაშიც ვიყენებთ. გასაგებია, მაგრამ შიგრადებს მაინც ვერ გავიგებთ. ახლა ბოლომდე რო ვერ გავიგებთ ეს სხვა საკითხია, მაგრამ როგორ ხდება, რომ გარკვეული კონფიგურაციით თუ აი ამ ეგრეთ წოდებულ უსულო მატერიალურ, საგნობრივ, ნივთიერ შემადგენლობას
გარკვეული კონფიგურაციით თუ კი ერთმანეთთან დავაკავშირებთ, სულ მინიმუმ ეს ხდება სიცოცხლის გამტარი, სულ მინიმუმ სიცოცხლის გამტარი. და მისი უმაღლესი ფორმა კიდევ ამ სიცოცხლის არის ცნობიერება, შემოქმედებითი ცნობიერება. ეს ხო სამყაროში ყველაზე მაღალი მდგომარეობა რა შეიძლება იყოს. ყველაზე მაღალი მდგომარეობა არის სამყაროში. აი ამ მატერიის მიღწევად თუ მატერიაზე გვაქვს მატერიალისტურად უდგებით, ყველაზე უმაღლესი მდგომარეობა არის ცნობიერება, შემოქმედებითი ცნობიერება, რითაც არის დაჯილდოებული ადამიანი. ესე იგი რა გამოდის, მატერიალისტები ვართ, არ არსებობს ღმერთი, ეს ყველაფერი ზღაპარია, ადამიანი პრიმიტიული იყო, ხო, რელიგია მასების ოპიუმია და არ მივყვები ამ თემას. ასეთია ათეისტურ მეცნიერული მიმართება, მთელი სასწავლო პროგრამები და მთლიანი ფორმაცია, რასაც ეგუძნება საბოლოო ანგარიშით. ის ცხოვრების წესი, რომელმაც გამჭვალა თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული ქვეყანა, თითოეული სივრცე. კაცო, ეს მატერიაც რო დავარქვით და აუხსნელის ახსნას რო ვახდენთ თითქოს, რა გამოდის? ესე იგი, ბოლომდე თავადაც ვერ გავიცნობიერებია ეს მატერია თურმე რა არის. ამ მატერიას თუ გარკვეული კონფიგურაციით დავაჯამებთ, უმაღლეს რაღაცას ვიღებთ, რაც არის ცოცხლდება. ესე იგი, რაღაც ჯადოსნური ყოფილია რა ეს ყველაფერი. ოღონდ კანონზომიერებით კავშირდება ერთმანეთთან. ეს საკითხის ერთი მხარე. რომ რაღაც ისი არ არის, როგორც ჩვენ გვაქვს სახელმძღვანელოებით, საბავშვო ბაღიდან დაწყებული, შემდეგ საშუალო, შემდეგ უმაღლესი და ამ საფეხურებს რომ გავდივარ და თუ გვინდა ცივილიზაციას ვეზიაროთ, უნდა მივიღოთ განათლება და თან ერთდროულად ეს ერთგვარ იდეოლოგიას გვაწვდის, რომ არ არსებობს ღმერთი, არ არსებობს ზეგონიერი არსი, არის მატერია და მატერიის შემთხვევითი რაღაცა შეჯახებით ვარ წარმოქმნილი. თურმე ეს რაღაც ჯადოსნური ყოფილა ეს ჩვენი მატერია, ამას თუ და ერთმანეთთან ისეთი კონფიგურაციით შევათავსებთ, გაცოცხლდება. ბურატინოსავით არა, ზაპარიოა, ბევრ ზაპარშია ზაპარია. ეს ერთი საკითხი. მეორე ძალიან სუსტი საკითხი. თვითონ სიცოცხლე და ერთი უჯრედი. ასე შემთხვევით პირველ ყოფილი ბულიონზე ბევრი ცდებია ჩატარებული, რა ნივთიერება შეიძლება ყოფილიყო, რა წნევა, რა შემადგენლობა, რომ წარმოიქმნას გენომი, წარმოიქმნას უჯრედი და დღემდე ეს წარუმატებლად მთავრდება. ჯერ ერთი წარმატებასაც რომ მივახციოთ, ეს იქნება უმაღლესი გონის პროდუქტი და შედეგი. ესე იგი, ადამიანმა თავისი ცნობიერება, თავისი გონი დაძაბა, მივიდა განვითარების 1000 წლეულების გავლის მერე იმ მდგომარეობამდე, რომ შეუძლია უჯრედი წარმოქმნას. მაგრამ ჯერჯერობით ამას ვერ ვახერხებთ. ყველა მეცნიერმა იცის თავდაპირველად უჯრედი ეგონათო ძალიან მარტივი ჟელეთის სავსე პარკუჭი. ნუ ახლა რატო ეგონა მეცნიერებას პირველ ეტაპებზე ესეთი სიმარტივე, მე ვერ ავხსნით ახლა ამას. ნუ ალბათ იმიტომ, რომ ყველაფერს თავისი ჩასახვა, მარტივი და რთული ზრდის პროცესი გააჩნია და მეცნიერებაც თანამედროვე ტიპის მეცნიერებაზე ვარ ლაპარაკი, როდესაც ისახებოდა შედარებით მარტივად უყურებდა საკითხებს, მაგრამ დღეს უკვე ესე აღარ არის. დღეს ხო დეტალურად არის შესწავლილი თითოეული უჯრედის აღნაგობა და ყველა მეცნიერმა იცის, რომ შემთხვევითობით, რომ ეს უჯრედი წარმოიქმნას, ეს იგივეა, რომ დავნერგოთ რწმენამ, დავყაროთ ჯართი დავყაროთ, ну ყველანაირი მეტალი თქვა რისგანაც შედგება და რაც ნახმარი არის დაუშვათ ბოინგის აწყობისათვის რაც საჭიროა და ვთქვათ რომ იცი რა არის ეს მეტალები ერთად რო ეყრება გარკვეული პერიოდის მერე დაახლოებით მილიარდი წლის მერე ან მილიონი წლის გასვლის მერე აი ამ ჯართიდან თავისი დაეწყობა ბოინგი და ამოფრინდება. ახლა ვხვდებით რომ ეს ამის თქმა არის სისულელე. მე მომყავს თვითონ ეს ბოინგზე შედარება მეცნიერებს აქვს გაკეთებული. ხო და თითოეული უჯრედი გაცილებით რთულია ვიდრე ეს ურთულესი საფრენი აპარატი, რომელმაც განახორციელა ეგრეთ წოდებული ზღაპრული ფრინავი ხალიჩის რეალობა წარმოქმნა რა ამ საფრენ აპარატებმა და თვით კოსმოსური ხომალდიც ვერ შეედრება სირთულით, ვერაფრით ვერ შეედრება სირთულით, რასაც თითოეული უჯრედი წარმოადგენს ჩვენი აი ამ ტიპის სიცოცხლის აგურზია ლაპარაკი და ამგვარი უჯრედები მილიარდობით გვაქვს და თუ ამ აზრს გავყვებით ასეთი რთული სტრუქტურა, რასაც
ბიოლოგიური ცოცხალი არსება წარმოადგენს და მის უმაღლეს სახეს განვასახიერებ ჩვენ ადამიანები, ასეთი რთული რამ ალბათ შეიძლება შეედაროს თავად სამყაროს აღნაგობას. ვინაიდან თანდათან მეცნიერული კვლევებით, ასტრონომიული დაკვირვებით ისიც ირკვევა, რომ არც სამყაროა ქაოტურად. დიდი აფეთქების თეორიაც აფეთქება ნელ-ნელა უნდა შეიცვალოს ქმნადობის თეორიით, სხვანაირად გამოდის, იმიტომ რომ აფეთქება მაინც სპონტანურ პროცესებთანაა დაკავშირებული, აქ კიდევ თანდათან იკვეთება, რომ ცილას აქვს სტრუქტურა. აი ამ ცილოვანი სტრუქტურის მსგავსი არის მეტაგალაქტიკებისა და გალაქტიკების ურთიერთმიმართება და ბრუნვას განიცდიან. და ეს ბრუნვა შენიშნული არის განუსაზღვრელად დიდი მასშტაბის მოცულობებში, სადაც შედის ასობით მილიარდობით გალაქტიკები, არა ლაპარაკი ერთ გალაქტიკაზე. მოკლედ სამყარო გასაოცარად ფენომენალურია და ასეთი უდიდესი სირთულის წარმოქმნისათვის საჭირო იყო უმაღლესი გონის მოვაწეობა. ეხლა რა უყოთ, რომ ეს ღმერთი არ არის წვერებიანი კაცი, არ არის ხო ღრუბლებზე მჯდარი თეთრ წვერა მოხუცი მით უმეტეს ებრაული სახით, ესეთი წარმოდგენებიც არის. ხო და საერთოდ გაიხედავ ამ უმაღლესი გონის შემოქმედებით ნაყოფს ხედავთ და ყველაზე დიდი ნაყოფი თავად ჩვენ ვართ. ეს მოდა თუ არა ეხლა კაცობრიობას აი ეს არსი დასაბამიდან, ცივილიზაციის დასაბამიდან, დიახ ეს მოდა. საქმე საკითხია, რომ მართალია შეხედულებები ერთგვარად პრიმიტიული იყო, ეს გასაგებია, მაგრამ ის რომ არსებობდა მიღმიერი სამყარო, სულიერი სამყარო, მრავალღმერთიანობა იყო თუ ასე შემდეგ, ყოველ შემთხვევაში პრეისტორიული ადამიანიდან მოყოლებული ძველი დროის ადამიანი მე-19 საუკუნემდე თუ ასე პირობითად გამოყოფთ, ესე ძალიან უხეში გამოყოფა, სულიერ ცხოვრებას უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდა და უდიდეს დროს უთმობდა თავისი მოღვაწეობის ცხოვრების პერიოდში. ხელთუქმნელი ძეგლებია აგებული სულიერი თვალსაზრისიდან, სულიერი ხედვიდან გამომდინარე, სულიერი მისიიდან გამომდინარე. ტექნიკური საშუალებები, რა თქმა უნდა, მეცნიერული ტექნიკური საშუალებები მაშინ არ არსებობდა, მაგრამ იმ პერიოდის ადამიანების ეს ხელთუქმნელი ძეგლები დღესაც დღევანდელი ადამიანისთვისაც საოცრებას წარმოადგენს, თუნდაც დავიწყოთ პირამიდებიდან. მოვიდეთ აქეთ ჩვენი შესანიშნავი ტაძრები, სვეტი ცხოველი, საქართველოს მასშტაბით ალავერდი, გელათის ტაძარი, როტერდამი იქით აღარ ჩამოთვლი, სულიერ ცხოვრებაზე იყო ორიენტირებული. ყველა წმინდა. ხო, სულიერ ცხოვრებაზე იყო ორიენტირებული და აი, როდესაც უკვე ეს მეცნიერული ტექნიკური პროგრესი წავიდა, როდესაც უკვე ეს ათეისტური ცნობიერება შემოვიდა, მეცნიერებამ თავისი კვლევის შედეგები ფაქტობრივად დაადასტურა, თუმცა ათეისტურ საფუძველს დაეყრდნო და დააყრდნეს ვიღაც ძალიან ბრძენმა ხალხმა, ჩრდილოვანმა მთავრობამ, ვარს არ დავასახელებთო რა, ჩვენი კოლექტივის თავმჯდომარე მასონობის თავკაცებზე შეგვიძლია უკვე ესეც ვთქვა. მთავრობული ორგანიზაცია. კი. პარადოქსი სწორედ ის არის, რომ დიდი აღმომჩენები აღიარებდნენ არსებობას და დიდი მორწმუნეები იყვნენ თავისთავად, მაგრამ მათი აღმოჩენების უნიკალური შედეგების მეცნიერება, რომელიც ლოკომოტივია თანამედროვეობის და ეხლა ჩვენ რო საუბრობთ, სწორედ ეს და რო გვიყურებთ, ეს მეცნიერების უდიდესი მიღწევაა და ეს წესვიდან შეფასებული არც არის ეს რა საშუალებები არის თითოეული ადამიანის ხელში. მაგრამ აი იდეოლოგიური საფუძველი ათეისტურია, რომელსაც შევყავართ გარკვეულ დიდ დაბნეულობაში და ეს საბოლოო ჯამში ხელს უწყობს კაცობრიობას, რომ დიდ ჩიხში აღმოჩნდეთ, საიდანაც გამოსავალის მოძებნა ძალიან გაგრთულდება. ხო და ათეისტური ცნობიერების დრო უკვე მოვიდა ის დრო, როცა უკვე უნდა ჩაბარდეს წარსულს. რადგან წარსულს უნდა ჩაბარდეს. ახლა ბიბლიის დასახარების ქრისტიანები ვართ და ჩვენ ამ თემას ვეხებით, მართლმადიდებლები ვართ. ხო, ერთგვარი გაქილიკება, რასაც ათეისტური ცნობიერება ახდენდა. ესეც უკვე
ძველი ისტორიას უნდა ჩაბარდეს. ესე იგი, სულიერი ცხოვრებით კი იყო ორიენტირებული საზოგადოება, მაგრამ აი მეცნიერებამ თავისი ფაქტობრივი დამადასტურებელი მასალით და ეს იდეოლოგიას, რასაც ის ეკუთვნებოდა, ღმერთი გაიყვანა ცხოვრებიდან. თვითონ სასულიერო ესე იგი, სასულიერო სისტემებიც თანამედროვეობამ ცხოვრების ფერხულიდან გვერდზე დააყენა, ამ პოლიტიკაში ჩარევის უფლება არ აქვს, ეს გასაგები არის და ეკლესია ცალკე დგაა და საერო ცხოვრება ცალკე დგაა და სინამდვილეში ერევი. ნუ რამდენად ერევი როგორ ერევი, ოფიციალურად დამიჯნულია, სეკულარული სახელმწიფოდ გამიჯნულია. ასე არის ყველა წამყვან ქვეყანაში. ხო და ასეთი გამიჯნის პირობებში რელიგია გამოყვანილია გოგერთა დაყენებული და აი ამ ყველაფრის გადაფასების დროც არის დამდგარი და უნდა გადაფასდეს. მოკლედ ისე გამოვიდა რომ ყველაფერი ჩაიხედა უკვე მეცნიერებამ და სულის ადგილი არ დატოვა და ბოლო პერიოდის აღმოჩენებმა იგივე ჩვენი სახელოვანი მეცნიერები მიიყვანა იმ დასკვნამდე რომ თურმე არსებობს რაღაც შავი მატერია, შავი ენერგია, რომელიც თავისი მოცულობითი და ენერგეტიკული დონით 9-ჯერ უფრო მეტია ვიდრე ჩვენი ხილული სამყარო. თურმე ამ ჩვენ ხილული სამყაროს მატერიის მოძრაობის მატერიის ქცევის განსაზღვრელი ყოფილა ის უხილავიც, რაც თურმე უხილავი. ამ უხილავის შემოტანას არავინ არ აპირებდა, შავი დაერქვა, იმიტომ რომ ვერ ხედავთ, ანუ ვერ ახდენს ჩვენი აპარატურა მის დაფიქსირებას, არ გვაქვს შესაბამისი მათემატიკური მოდელით შემუშავებული, მაგრამ აღმოჩნდა რომ ერთი შეხედვით რომ გვეგონა რომ ყველაფერი ჩვენს ხელშია, იცერში ჩამოაყალიბეს ესეთი სისტემა, სადაც სამყაროს შექმნის ინსცენირება უნდა გათამაშებულიყო დიდ ამჩხარებელზე, კოლაიდერზე ლაპარაკი ევროპაში იყო შექმნილი და ბარემ კაცობრიობა ქნადობის, საწყისი ქნადობის ყველა საკითხს გახსნიდა. თითქოს უკვე აი საბოლოო ზღვრამდე ვიყავით მისული, ასეთი იყო ჩვენი წარმოდგენები. მაგრამ სწორედ გარეთ ყურებამ, გარეთ კოსმოსურმა კოსმოსში გატანებმა ხედვის საშუალებებმა თანამედროვე მეცნიერებს მისცა იმის საფუძველი galaktikებში მოხდა მისი დანახვა, რომ არსებობს ის უხილავი ენერგია, უხილავი მატერია, რომელიც არაფრით არ ფიქსირდება, მაგრამ განაპირობებს აი ჩვენი სამყაროს გაფართოებას, ჩვენი სამყაროს აჩქარებას და ეს უხილავი ენერგია, უხილავი მატერია 9-ჯერ უფრო მეტია, მძლავრია და ასე შემდეგ. ხო და მე მგონი რაც ჩვენი შემადგენლობის მატერია, ალბათ ამის უკანაც უნდა ვიგულისხმოთ და ის რაღაც კიდევ რაც თვალით არ ჩანს და ფაქტიურად რელიგიაც ახლა რას ამბობთ. ახლა მიდის მეცნიერება ცდილობენ განავითარონ ყოველ შემთხვევაში თეორიები, რაღაცნაირად მათემატიკურ მოდელშიც იქნება ჩასვან, რომ ასე იგი არსებობს პარალელური სამყაროები, წებათ არის ჩალაგებული სხვადასხვა განზომილებები და ასე შემდეგ. არა რელიგია სწორედ მაგას ამბობდა რა, სულიერი სამყარო, ანგელოზები და ასე შემდეგ. ხო და ამ მეცნიერულ საზრისს რაც ახლა ჩდება, ამ ყველაფერს ჰქონდა ადრევე თავისებური შეხედულებები გააჩნდათ ადამიანებს, და ამ ყველაფერს რელიგია ინახავდა და თავიდან თაობას გადმოსცემდა და ჩვენ იმ ზღვარზე მივედით, რომ რელიგიის გაუქმება წავიდა უკვე აბსოლუტურად, რომ მეცნიერებამ დაიკავა. და არა მეცნიერებამ აღმოაჩინა უკვე იმდენი რამ, რომ როდესაც თუ კი კარგად გავაცნობიერებთ ამ ყველაფერს, ჩვენ უნდა მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ ზეგონიერი არსის გარეშე, ღმერთის გარეშე, ეს რელიგიური ტერმინია ღმერთი, მაგრამ ამ ტერმინებით ვარ სწორედ გაზრდილები და დღემდე მოსულები, არ იქნებოდა არც ეს სამყარო, არ იქნებოდა არც ეს სიცოცხლე და არ იქნებოდით არც ჩვენ. სირთულე რომ თავიდან აირიდოს თანამედროვეობა, მოიგონა ესეთი რამ. კი, უკვე ხვდებით, რომ შეუძლებელია ზეგონიერი არსის გარეშე სიცოცხლის წარმოქმნა, სულ მინიმუმ იმ ერთი უჯრედის გაკეთება. არა ლაპარაკი რომ ის ერთი უჯრედი მე ადამიანამდე ამოვიდეს, დინოზავრები და ისიც გაიაროს და ამოვიდეს ადამიანამდე, რომელსაც კოსმოსის გაცნობიერება შეუძლია და კოსმოსში გაცვლა. ხო და უკვე ხდება რომ შეუძლებელია ზეგონიერი არსის შემოტანის გარეშე ამ ყველაფრის ახსნა და მოიგონოს ესეთი მარტივი მეთოდი. იცი რა,
ეთყობა უცხოპლანეტელებმა შექმნა სიცოცხლე იქიდან მოდის, მაგრამ ეს უცხოპლანეტელები კიდე არ ვიცით როგორ იყო, რა იყო. ეს იყო სადღაც, ანუ პრობლემის გადაგდება კოსმოსი სადღაც უკიდურეს წერტილში, რა ვქნათ, ახლა იქ ხო არა ვარ, ჩვენ ამუბნელები ვართ, იმის არ ვიცით. ამიტომ და დავკმაყოფილეთ. ესე იგი არის კიდევ რაღაც, რომელიც არიან ისინი დღეს თავში, რომელსაც არაფრით არ უნდათ, რომ ერთის რაობისა და არს მიუტრიალდეს თანამედროვე ადამიანი. და დაუბრუნდეს ადამიანი თავის ზნეობრივ საწყისებს. აი ეს არ უნდათ ამის გაკეთება და შემოტანილია უცხოპლანეტელების თეორია. აი, კარგი, მაგრამ ის უცხოპლანეტელი ვიღამ შექმნა. ანუ უცხოპლანეტელი იყო ჩვენაირი. ბოლოს ხომ მაინც უნდა მივიდეთ იქ აი ეს კითხვა იქამდე. ისინიც, ესე იგი მაშინ იქ ყოფილა რაღაც პლანეტა, სადაც ამ პლანეტაზე ხდება ზეგონიერი არსის წარმოქმნა. ხო და იმ პლანეტამ აწყო, მოკლედ იმ პლანეტაზე მოხდა აწყობა იმ რაღაც ერთი უჯრედის და მე ჩვენაირი გაჩნდა 2 მილიარდობით წლის წინ დიდი ცივილიზაცია შექმნა, რომელიც ახლა დადის აკაიკა დაგთესა და მე შეიძლება შემოგვიფრინოს და დაგვაკონტროლოს როგორა ვარ. ხო, მეთისკენ მიბრუნება ვიღაცებს არ უნდათ. სამაგიეროდ ის ატრიბუტიკა, რაც ღმერთთან დაკავშირებული იყო ბიბლიიდან, მაგალითად იგივე ცისარტყელა, იგივე ცისფერი მტრედი, ეს ყველაფერი ყველაზე გათახსირებულ საზოგადოების ნაწილს მიაწერეს, დღეს დროშებად გაუხადეს და დანარჩენი საზოგადოების ნაწილი იმ მდგომარეობამდე მიგვიყვანეს, რომ ახლა გაღიზიანებული უნდა მიხვიდე და ჩამოხიო და ზურგი უნდა შეაქციო, იმიტომ რომ ჩვენც ახლა უნდა გავაცნობიეროთ, რომ არ შეიძლება ამათ კი მიაწერეს, მაგრამ ამ ყველაფერს, ამ ატრიბუტიკასაც უკან დაბრუნება უნდა, გასწორება უნდა, და ყველაფერს თავისი ადგილი აქვს მისაჩენად. ხო და აი ეს მდგომარეობა გვაქვს ერთის მხრივ და აქედან გამოსვლა საჭირო. და არის მეორე, ახლა კი რელიგია არსად არ წასულა, რელიგიური სისტემები არსად არ წასულა, მართალია. საზოგადოების ცენტრიდან გაიყვანა დრო, გაიყვანა სისტემა, იგი გვერდზია დამდგარი. ევროპას თუ შეხვედავთ ამერიკას ეს განსაკუთრებულად თვალშისაცემია, მე ახლა ისლამისტურ სამყაროზე არ მაქვს ლაპარაკი და ზოგიერთ თეოკრატიულ სახელმწიფოზე არ მაქვს ლაპარაკი. თუმცა ჩინეთი აღგო, ჩინეთს მაინც ათეისტურ რელიგიებზე აგებულია, კომუნისტური პარტია მართავს. მაგრამ რელიგიური სისტემები შორს არ არიან წასული. არა, რა გვაქვს ახლა აქ ამ შემთხვევაში სათქმელი. ახლა მე ჩვენი პირადად მე ახლა ისეთ თემაზე მიწევს საუბარი, რომ ერთი შეხებით ეს არ არის მომგებიანი პოლიტიკაში ჩაბმული ადამიანისათვის, იმიტომ რომ როცა მერცე იწყებ საუბარს, ან სათანადო ლიცენზია უნდა გქონდეს, მოკლედ რომელიმე კონფესიას მაინც უნდა წარმოადგენდე, ან წვერი გქონდეს მოშებული შესაბამისი კაბა მოძღვარი იყო და ასე შემდეგ. ნუ არა ვარ და ჩვეულებრივ ადამიანი ვარ, მაინც გვიწევს ამ თემაზე საუბარი და თანაც ზოგიერთ შემთხვევაში ოდნავ კრიტიკულებიც კი ვართ. რელიგიური სისტემების და ჩვენ ქრისტიანობაზე გვაქვს საუბარი. აქ რა გვაქვს ჩვენ სათქმელი? სათქმელი სწორედ ისა გვაქვს, რომ იქ მითითებული იყო, რომ ახლა იგავებით გესაუბრებით და დრომოვა გაცხადებულად გავუწყებთ. და ქრისტიანული მოლოდინი არის მეორეთ მოსვლა. მეორეთ მოსვლა. მეორეთ მოსვლა არის ერთ-ერთი უმთავრესი, ყველაზე მთავარი მოლოდინი ქრისტიანისთვის, სადაც ყველა კვანძი უნდა გაიხსნას. ასე ელოდებოდა ქრისტიანი ადამიანი, ქრისტიანული რწმენა. და იქ სადაც საუბარია, სადაც ჩანაწერები არის თავად მაცხოვრის ნათქვამი, რაც არის, იქ ამბობს, რომ ახლა იგავებით გესაუბრებით, დრომოვა და გაცხადებით გაუწყებთ. გავიდა 1000 წელი. გარკვეული ნაწილი ხდებოდა, რომ მართლა იგავები იყო და ის ამოუხსნელი იყო ეს იგავები და ცდილობდნენ სხვადასხვა ენით ეს განემარტათ რამენერად აეხსნათ. განსაკუთრებით მწვავედ დაისვა იგაურობის საკითხი თავისთავად, როდესაც სწორედ მეცნიერულ-ტექნიკური პროგრესი და მეცნიერება და მეცნიერული ათეიზმი, როდესაც იწყებს გაბატონებული მდგომარეობის დაკავებას. ნუ აქ ჩაება უკვე დარვინიზმი, მარქსიზმი, მოკლედ ბევრი იზმმა მოიყარა თავი, რომლებაც განსწვალა თავის დროის კაცობრიობა და ბოლოს ევროპა დღეს ფროიდიზმით არის განსწვალული და ამ დინარებით მოდის ყველაფერი. ხო და ნუ თანაც ახლა რა იყო მეცნიერებამ რა გააკეთა? მეცნიერებამ დაიწყო ამ მატერიაში ჩაბა. ნუ მატერიას ვეძახით, იმას რისგანაც ჩვენს ირგვლივ და თვითონ თავად რასაც წარმოადგენთ, რისგანაც შევდგებით.
აი დაიწყო ამისი გარკვევა, როგორია, რანაირად არის, რა აღნაგობა გააჩნია, ფიზიკა, ქიმია და განვითარდა, ასტრონომია, ასტროფიზიკა. მოკლედ ძალიან ღრმად ჩაიხედა კაცობრიობა. ატომი გახლიჩა, ბირთვულ და თერმობირთვულ რეაქციების წარმოქმნა შეგვიძლია უკვე, გვაქვს შექმნილი თვითგანადგურების უზარმაზარი მუხტი, დედამიწის მეტეორიტებად დაშლის საშუალება კი იმდენად დიდი სიმძლავრეა ადამიანის ხელში თავმოყრილი. ეს უდიდესი ცოდნის ნახტომი არის, რომელსაც მართლა ჯერ კიდევ შეფასება ვერ მივეცით, სათანადო შეფასება საკუთარი თავის დასალუბრად. კი ბატონო. აი ეს უდიდესი სიმძლავრეები, უდიდესი ცოდნა კი გაგვაჩნია, კი ჩავიხედეთ ამ ყველაფერში. და რო ჩავიხედეთ, აღმოჩნდა, რომ უკვე რაც იგავებით იყო გადმოცემული, თავისთავად ცხადია პრიმიტიულია უკვე, იმიტომ რომ 7 დღე ვიცით უკვე ყველაფერი გარკვეული გვაქვს, დღეს არის დედამიწის თავისი დღეების ირგვლივ ბრუნვა. ერთი შემოbrunება, ერთი დღეღამე არის. 7 დღეში სამყარო შექმნა, როცა დღე და ღამე არ არსებობს, ამ გაგებით გამოდის, რომ რაღაც სხვა იგავზეა ლაპარაკი. პირდაპირ თუ გავიგებთ, პრიმიტივიზმი არ გამოვა. ეხლა თუ ქილიკი გვინდა, მასხარად ყველაფერი შეიძლება ავიგდოთ საკუთარი თავის. გასაგებია. მეორე საკითხი ახლა. ანუ ძველი დროის ადამიანს ამგვარი კითხვები არ უჩნდებოდა. არ იყო ჩახედილი ამ ყველაფერში, ასეთ სიღრმეებში, ამდენი კანონი აღმოჩენილი არ ჰქონდა ძველი დროის ადამიანს და მათთვის პრობლემა არ იყო. არ იყო პრობლემა ადამ და ევა და მთელი ადამიანობის წამოსვლაც, ხო? არ იყო არც ეს პრობლემა. ეხლა მეცნიერებამ კი იცის, რომ თანამედროვე ადამიანის ტიპი დაახლოებით 40000 წელია უკვე რაც ჩამოყალიბებულია და თანამედროვე ადამიანს ყავდა თავისი წინარე წინაპრები, რომლებიც გარკვეული ისტორიული 1000 მილიონობით წლის გასulis კვალდაკვალ თანდათან უფრო და უფრო ადამიანურ დღევანდელს უკავშირდებოდა, ერთგვარ ევოლუციას გადიოდა, კი. ხო და ორი ადამიანიდან წარმოქმნა მთელი კაცობრიობის თანაც 7000 წლის წინ არ შეესაბამება იმ სინამდვილეს, რაც მეცნიერებამ აღმოაჩინა. ესე იგი, აქაც იგავთანაა საქმე. ახლა გველმა აცნუნაო პირდაპირ თუ გავიგებთ, ძველ ადამიანს არ უჩნდებოდა კითხვა, იმიტომ რომ ძველი ადამიანის აზროვნება მაინც ამ ფანტასმაგორიებში იყო, ზღაპრულ ელფერში იყო, სხვანაირად უდგებოდა, სხვანაირად ესმოდა, სხვანაირად ხედავდა და მას ეს პრობლემებს არ უქმნიდა, მაგრამ ახლა თანამედროვე ადამიანს როგორ შეიძლება ახლა პირდაპირ გაიგო, კი ბატონო, ერთგვარ უხერხულობაც წარმოიქმნება, მოძღვარია, განათლებულია, მაგრამ მანაც ხო იცის, რომ ახლა როგორ შეიძლება გველი მოცურდეს და გველმა გაცნუნოს, დაგელაპარაკოს, ეს რაღაცა არ ჯდება. ბევრი რაღაც არის საკვანძო ადგილები, სადაც იგავებით არის გადმოცემული და გაცხადებულად არ იყო ნაუწყები, დრო მოვა და გაუწყები. მე ადამიანი ცდილობდა, რომ ეს იგავები აეხსნა. და წინსწრებად მოხდა ამ რა უნდა ყოფილიყო აი მეორედ მოსული ჟანს, რა უნდა მოხდარიყო, წინსწრებად ჩამოიყალიბა ადამიანმა წარმოდგენები. მაგრამ რომელთი არის სიტყვა სახარებაში, ივანეს სახარება ასე იწყება. სიტყვა. აი ამას ვერ მიაქცია იმდენად დიდი ყურადღება კაცობრიობა. ახლა მოვიდა დრო ამას უნდა მიექცეს ყურადღება. ეს დრო და ზუსტად. რა არის სიტყვა? სიტყვა აზრის ჭურჭელია. აი ადამიანებისთვის რას წარმოადგენს სიტყვა? აზრის ჭურჭელია. აზრი უმაღლესი გონის პროდუქტია. შედეგია. გააზრებით იგებს ადამიანი. გააზრებით უწდებით უსასრულობას. გააზრების საშუალებით ჩავიდა ადამიანი ატომში, ჩაცდა. გააზრებით მივედით ციფრულ ტექნოლოგიებამდე, გააზრებით მივედით აი ამ ტექნოლოგიებამდე. ეხლა რითაც ჩვენ გიკავშირდებით თქვენ. კი ბატონო. გააზრებით. ეს არის სიტყვა, რომელიც ადამიანის თავში წარმოიქმნება. ეს ადამიანის თავის ტვინის უმაღლეს მოქმედების შედეგია. ამაზე მეტთან ჩვენ შეხება არ აქვს. და ვერც გვექნება. სიტყვა ერთია. ესე იგი უმაღლესი აზრი, უმაღლესი გონი, ანუ სამყაროს იგივე მატერიის მდგომარეობის უმაღლესი საფეხურია. უმაღლესი საფეხური, საიდანაც დაიწყო ყველაფერი. საიდანაც აეწყო ყველაფერი, რაც ჩვენს ირგვლივ არის. საიდანაც მოდის
მეცნიერებაც მივიდა იქამდე, არა, ერთ წერტილში იყო თავმოყრილი ყველაფერი. და იქიდან მოდის, ხო? იმ ერთ უჩინარ წერტილში, იქიდან. ეს არის აზრი, ეს არის გონი, თვალშეუდგამი მასშტაბების და აი ამასთან ჰქონდა ადამიანს მთელი თავისი ისტორიის განმავლობაში გარკვეული შეხება, შემხებლობა, გარკვეული მიმართება. ნუ წარი იქნებოდა, ვერ იქნებოდა სწორედ. იმიტომ რომ ევოლუცია განვითარება ნიშნავს, რომ მარტივიდან იწყება და უფრო რთულისკენ, უფრო ღრმა, უფრო ზედაპირულიდან სიღრმისეულისკენ უნდა წასულიყო, თანდაც ეტაპობრივად, ხო და აი ეხლა სიტყვა მერტი. ხო და იქ ბევრი რამე არის, რომელიც ბატონმა აკაკი მახსნა, შემოიტანა ძალიან ბევრი მომენტია მეორედ მოსვლასთან დაკავშირებით, ძალიან მნიშვნელოვანი, ალბათ მოვადრო და ჩვენს შევეხმიანებით რამოდენიმე გას გავუხსოვთ ჩვენს ხაზს და რო სიტყვა ღმერთი იესო ქრისტე 2000 წლის წინ ძემისი ჩვენ მართლმადიდებლები ვართ, მისი ადამიანურ ბუნებას ვაღიარებთ, რა თქმა უნდა ღვთაებრივსაც. როდესაც დედამიწაზე იყო და ცხოვრობდა და მოღვაწეობდა იმისათვის, რომ კაცობრიობისთვის თავისი დროის ახალი სიტყვა გადაეცა, ახალი ცნობიერება მიეცა, გაეუმჯობესებინა ადამიანის მდგომარეობა, უფრო სწორედ ადამიანი ადამიანობისკენ შემოებრუნებინა და ნელ-ნელა დაედო ის ბოროტების გზა, რა გზითაც მიდიოდა იმ პერიოდის ცივილიზაციური განვითარება, მონათმფლობელობაში იყო დაძინული მთელი სამყარო მაშინ, ხო და ქრისტიანობა ყველა იციან მკვლევარებმა, თუმცა ეს არ არის სახელმძღვანელოების დონეზე გამოტანილი, აი ჩვენ სივრცეზე ლაპარაკი, აი სივრცეზე სადაც ქრისტიანობა გავრცელდა, რომ ქრისტიანობამ სულიერი საფუძვლელი გამოაცალა მონათმფლობელობას, მონათმფლობელობიდან ფეოდალიზმზე მოხდა გადასვლა, შედარებით ჰუმანიზაცია და საერთოდ ჰუმანიზმზე რო გვაქვს ლაპარაკი, ჩვენ ქრისტიანობის გამოტოვება და ქრისტეს გამოტოვებას თუ დავიწყებთ, ეს არის უდიდესი მეცნიერული შეცდომა და საგანგებ გაკეთებული ამბავი, კიდევ განგებ გაკეთებული. ამაზე ახლა არ მინდა გადავიდეთ ხონია ძალიან ჩვენი შეობა ახლა არ მინდა ამერკოლები წავიყვანო და მთავარი მოლოდინი იყო მეორედ მოსვლის დროს. იგავებით იყო ნათქვამი ძალიან ბევრი რამე და ჩვენ ჩამოვიყალიბეთ, მე რელიგიურ სფეროზე ახლა საუბარი, წინ სწრებად ჩამოვიყალიბეთ გარკვეული შეხედულებებიდან. ბოლოს და ბოლოს სინამდვილეში ყველაზე მეტად ჩახედულები ელოდებოდნენ გაცხადებული სიტყვის მოსვლას. ადამიანს კაცობრიობას უნდა მიეღო გაცხადებული სიტყვა. რა არის, როგორ რა გვაქვს გასაკეთებელი, რა იყო, როგორ იყო. რადგან მთელი ჩვენი სიცოცხლე, მთელი არსებობა ეს უმაღლესის შედეგია და შემთხვევით ამ გაგებით არაფერი არ ხდება, ყოველ დროის გზაჯვარედინზე, მნიშვნელოვან ეტაპზე კაცობრიობა იღებდა იმ ტიპის იმპულსს, რაც მას ჭირდებოდა მომავლისათვის. თავად ადამიანები, როგორებიცა ვართ, ახლა თავით მოგწონს ჩვენი დიდი სიჩქვიანით, მთელი ჩვენი ტექნოლოგიებით, მთელი ჩვენი მიღწევებით, მთელი ჩვენი ცივილიზაციით, აი ამ ყველაფრის საწყის წარმართველი, გამკარგველი, აი ეს არის მაღალი სულიერი არსი, რომელიც ყოველ დროს იმას გვაწვდიდა, რაც ჩვენ გჭირდებოდა. აი ჩვენი დროისთვის ასე ყოფილა გაცხადებული სიტყვა, ახალი სიტყვა, ასეთნაირად გვეუბნება, ასეთნაირად გვიხსნის. აქ ნინევეს იგავზია, იონას სასწაულზეა საუბარი, ახლა ამ თემებს არ შევეხებთ და ახალი გაცხადებული სიტყვით, რომელმაც ახსნა ის ბიბლიური საიდუმლოებები, ის იგავები, რაც კაცობრიობისათვის იყო უცნობი და იმ კუთხით კიდევ ყურადღება არ იყო გამახვილებული. ახალმა სიტყვამ
გაგვიცნობიერა ის საკითხი, რომ ადამიანს ძირფესვიანად ფორმაციული ცვლილება გასატარებელი და ქრისტიანული მორალი უნდა შევიდეს ეკონომიკის, განათლების, ქვეყნის ცხოვრების საფუძველში უნდა დაჯდეს. აი ეს ამგვარი ტიპის ცნობიერება, ამგვარი ტიპის მოწყობილი ფორმაცია დედამიწის ყველა მოსახლეობისათვის, ყველანაირი რწმენის საზოგადოებისათვის იქნება მისაღები. არსებული წყობა, არსებული სისტემა, არსებული ცნობიერება კვეთრად გამოხატული ანტიქრისტიანულია. იმიტომ რომ იქ არის რა ანტიქრისტე მოდის ჯერ, მერე მოდის ქრისტე სიტყვა. ხოდა. აი ეს ანტიქრისტიანული ცნობიერების უმაღლესი ფარისევრობის სტადია, სად რაში ჩვენ გვიწევს ცხოვრება. ეს გვაქვს ჩვენ შესაძლებელი და აი ამ ფორმაციის გამოცვლა გვევალება. აი ეს ცნობა ქართულ ენაზეა მოსული. ქართველ ადამიანს გადაეცა ეს ცნობიერება. კონკრეტულად აკაკი ჯორჯაძეს, მწერალსა და საზოგადო მოღვაწეს, რომელსაც მთელი 27-20 აგერ უკვე 28 წელი მოდის. აი ამ საკითხებს მიუძღვნა თავისი მოღვაწეობა და ამ საკითხების გამოტანას მიუძღვნა. ქართულ ენაზე მოხდა მისი გაცხადება. იგივე ლაზარეს გაცოცხლების პროცესზე, ეს თემა ცალკე შეგვიძლია გადმოვიდოთ და ცალკე ვისაუბროთ. ხოდა ნიშანდობლივი ისიც პატრიარქის განცხადებები, ლაზარე უკვე აღდგინდა, როგორ მოხდებოდა აღდგენა თუ არა ვენარსის ჩართვის გარეშე, ესევე ვისით როგორ ან სიტყვა უნდა მოსულიყო და ვინმე პიროვნებას უნდა მიეღო ეს სიტყვა გასაგებია, ან ფიზიკურად უნდა იყოს ქრისტე მოსული, რომელიც აცოცხლებს და ეს სხვა საკითხებია. იგი ერთხელ დაბადებულია და ფიზიკურად არ მოხდება მისი ხელმეორედ დაბადება. რაც შეეხება სასწაულებს, სასწაულის მოლოდინზე თავიდანვე გვითხრა, რომ უკეთური და მემრუშე მოდგმა ელის სასწაულებს. დიახ, ჩვენი წინსწრები წარმოდგენები მეორედ მოსვლასთან დაკავშირებით უკავშირდებოდა სწორედ სასწაულებს. გაიხსნებოდა საფლავები, წამოდგებოდნენ მტრები, გაიხსნებოდა ზეცა, ყველა დავინახავდით და აღარ გავაგზელებ ამ მიმართულებით კიდევ საუბარს, მაგრამ იქვე იყო ნათქვამი, იქვე იყო მითითებული, რომ სასწაულებს უკეთური და მემრუშე მოდგმა ელის და ერთადერთ სასწაულს მოგივლენთ. იონას სასწაული პატარა არის, მოცულობით რომ გადაიკითხოს ნებისმიერმა ჩვენთანმა ბიბლიაში, იქ რაზეა ლაპარაკი, ავალებს წადი უთხარი ნინევეს რომ 40 დღეში თავისი ბოროტი ცხოვრების გამო უნდა დავანგრიო და მოსპო, ეგ უთხარი, იონას არ უნდა ამ ამბის მიტანა და ბოლოს მაინც იძულებული ხდება, მიდის, იწყებს ქადაგებას რომ 40 დღეში გადაწყვეტილია ნინევეს დაანგრევა, ღმერთმა ასე გადაწყვიტაო. და მოვლენები ასეთნაირად ვითარდება, დაინახა ხალხმა, ირწმუნა ხალხმა, შეშინდნენ, გამოვიდნენ, ეს რომ მეფემ დაინახა, მეფეც ამ ხალხს შეუერთდა, ჯვალო ჩაიცვეს. ამაზე გვისაუბრია არაერთხელ. ბოლოს გამოიცემა კანონები, ის რისი დანაშაულის ჩადენის უფლებას ადრე მინიჭებული ჰქონდა ნინევეს მაცხოვრებლებს, კანონებით ეს აიკრძალა, გაუქმდა, ანუ ბოროტების გზა ფორმაციულად ცხოვრების წესი დააგდო იქ ჩვენმა ნინევემ და ნინევე აღარ დაღუპა. იონა კი გამწყრალი იყო, ეგ სხვა საკითხია. ვიცოდი შემი გულკეთილობის ამბავიო, მაინც არ დაღუპავდა, რაზე მათქმეინე, თავი რატო შემარცხვენინე, ეს სხვა თემა არის. ხოდა, აი ასეთ რამეზეა ლაპარაკი. ესე იგი, თუ კი ჩვენ ველოდებით იმას, რომ ღმერთი ჩამოვა, ეხლა მეორედ მოსვლა მალე იქნება, პატრიარქმა ბრძანა რომ ჩემ სიცოცხლეშივეო და ამ მოლოდინი კიდევ უფრო გაგვიმძაფრდა და ეხლა იმის მოლოდინი თუ გვიჩდება ჩვენ რომ ჩამოვა ღმერთი თითოეულ ჩვენთაგან ყურში ხელი ჩამავლებს ან დიდი სამჟავრო იქნება და იქ ასე გადაგვარჩევს, გადმოგვარჩევს აი და ესე ისე მიწიდან ამოვლენ მურჩხულები ეს არის თუ კი ამ სასწაულებს ჩვენ ველოდებით კაცო სახარება თვითონ უფალი ქრისტე ძე ღვთისა გვეუბნება რომ უკეთური და მემრუშე მოდგმა ხარ მაშინ თუ ამ ტიპის სასწაულებს ელოდები.
მაშინ რაღაცაა. თუ ამ ტიპის სასწაულებს ელოდებთ და თვითონვე მოგვაწოდა თურმე მაშინე ცნობად, რომ ინევე სასწაულისკენ გვაქვს გასახედი, ეს კიდე უკავშირდება იმ ფორმაციულ ცვლილებას, რისთვისაც დეიურე გვაქვს გაკეთებული 2 მილიონამდე ხელმოწერა შეგროვებული და სამჯერ მომავლის პროგრამა კიდე სისტემა და ფორმაცია როგორი უნდა იყოს დაბეჭდილი არაერთის და გავრცელებულია, თუმცა ცალ-ცალკე აქვს ამოღებული, ცალ-ცალკე აქვს დანაწილებული და თავიანთ პოლიტიკურ არს ილამაზებენ. ეს შედეგს კიდევ არ გვაძლევს, ხო? ხო და რა გვაქვს გასაკეთებელიო, როცა ადამიანი დასვავს საკითხს. აი ბოროტებისა გვაქვს დასაგდები, აგერ ზუსტად იმ ეპოქაში გვიწევს ცხოვრება, რასაც მეორე მოსვლა ქვია. ის გვაქვს ქართველებს უკვე მიღებული, რასაც ქართველი ელოდებოდა, სასწაულის გარეშე. რა გვაქვს მიღებული? ეს არის სიტყვა, ახალი სიტყვა, სიტყვა ღმერთი და სიტყვა მოსული სწორედ. ეს სიტყვა მიეცა პიროვნებას, რომელიც მომზადებული იყო თავისთავად ცხადია, წერალი გახლდათ, დაწერა, გადმოცემა, ასე შემდეგ. ეს ჩვენ არ გვეკითხება, არ იქნებოდა ბატონი აკაკი ჯორჯაძე და იქნებოდა სხვაგვარისა. ჩვენთვის იგივე პრობლემა და იგივე რიგის პრობლემა დარჩებოდა, რა რიგის პრობლემასაც ახლა ვადგებით და რას ვადგებით ახლა. ჩვენ ეს ვერ წარმოვიდგენია, მაინც როგორ, რატო იმას? რატო მაინდა? რატო არა ამას, რატო იმას? ეს ადამიანს არა მე, არის კატეგორია და კატეგორია დიდი რაოდენობის ციგნობანი, რომლებიც ასე სვამენ საკითხს, რომ ჩვენ რა ნაკლებად განათლებულები ვართ, ნაკლები ერუდიცია გვაქვს, თუ რატო იმას რატო? კარგი, ხო. აი მცხველი რო ყოფილიყო, დარწმუნებული ვარ ქართველებს წინ ვერავინ გაგვასწრებდა. მაგაში იბაძვა და წინა ადგილებზე გაქცევა საკმაოდ ვეხერხება. ხო და მეორე კიდე ის არის, ალბათ ერთ-ერთი მთავარი კიდე, რომ ველოდებოდნენ, რომ სამღვდელო პირი უნდა ყოფილიყო სასულიერო პირებიდან, ან ეკლესიიდან უნდა ყოფილიყო პირდაპირ მოწოდებული და ასე არ მოხდა, ასე არ არის. ამცეკ. ხო, აი როგორც არის ახლა ესია რა და ყველა ერთნი ვართ საბოლოო ანგარიშით, ერთნაირი ძიმე მდგომარეობაში ვართ ჩაყენებული ანტიქრისტე ბატონობს დედამიწაზე. ანტიქრისტე სიტყვა, ცნობიერება და ანტიქრისტიანულ აზროვნებაზეა აგებული მთელი ეს ფორმაცია და თუ ვინმეს ეს არჯერ ან კიდევ კითხვის ნიშნები უჩნდება, მაშინ აი რაოდენიმე ხნის რა პარადი უნდა ჩატარებულიყო და რას გვაძალებენ მთელი მსოფლიოს გამოუცხადებელი მთავრობა, რას აძალებს მსოფლიოს საზოგადოებრიობას. თუ კიდე ეს ჩვენ კითხვის ნიშნებს გვიჩეს, რომ ანტიქრისტიანული აზროვნება არის თუ არა გაბატონებული, მართავს თუ არა მთელ მსოფლიოს, არ გვინდა იქ გაქცევა აქაურობას შევხედოთ, უკვე რა კანონებიც უკვე დაგვინერგეს ფაქტობრივად ოჯახებს, ბავშვებით საფართეს და დღეს ბავშვ მიცემული აქვს უფლება, რომ შობელი დააჭერინოს. ჩვენ ვიცოდით პავლიკ მოროზოვის ამბავი, დედას მოკლა, მამას მოკლა, თუ კი რევოლუცია მიბრძანებს იყო ეს კომუნისტურში ძვერში. მაგრამ იქ კაცობრიობის კეთილდღეობისათვის და ექსპლუატატორებისგან განთავისუფლების მიზნით იყო ეს მოწოდება საწყის რევოლუციურ ეტაპებზე, მაგრამ ეხლა რა, რომ თავისუფალი იყოს და გაპირუტყვების გზაზე მშობელს უფლება არ უნდა ჰქონდეს შეაჩეროს ხო ან მობილური და ხო უკვე ჩივილის უკვე ბავშვს გვიმხედრებენ, ბავშვებს გვიმხედრებენ, არაფერს ვამბობ იმაზე რომ იყიდება და რო გაორბივარ და რო მართლა ულაშავად გადავაქციეთ საქართველოს ნამდვილად. ხო, ამაზე ბევრს არაფერს ვამბობ. ახლა გინდა თუ არა პარადი უნდა ჩაატაროთო, თუ პარადს ჩაატარებ და თუ ბოლომდე მეფურ პრესტიჟს დაუთმობთ იმ გადაგვარების გზაზე მდგარ ცირერიცხოვან საცოდავ ჯგუფებს, რომლებსაც ჩვენ ბიბლია გვასწავლის, რომ სოდომი და გომორი აქ გავა პირისაგან მიწისა, ეგ იმდენად მძიმე გადახვევაა, მძიმე გადახრა, რომ ამას უნდა ერიდო ყოველ მხრივ და დღეს ამას გააძალებენ მთელ მსოფლიოს, თუ ვერ ხდებით, რომ ჩვენ ანტიქრისტიანული ცნობიერებით ვიმართებით, არაფერს ვამკიდე ახლა ამ აცრებზე, ხო რომელიც ჯერნება ყოფლებითია და ან რისთვის გვცრიან, ან რა არის თვითონ ეს კოვიდი, ამ თემებზე იმდენი მასალაა დადებული უკვე, ჩვენი განმარტება
პრინციპში აღარაა საჭირო მოიწიო თვითონმა შეიძლება გახდეს საჭირო ნახოთ მომავალ ეხლა ჩვენი პრობლემა რა არის კი ვისმენთ უკვე ამ მიმართულებით აი ხო ჩვენი საუბარი რას ეძღვნება ჩვენ კი არა ვართ მაგრები კაცო მაგარი და მაღალი ახალი სიტყვა რას მიღებული გვაქვს ჩვენ იმას ვეყრდნობით და ამიტომ ახლა საუბრობ ახლა მაღლა გვაქვს საქმე თუმცა თითოეული ადამიანისმა ვერ გაწდება სოფლიოს თუ კი საქართველოს ფორმაციას შეცვლის ისე როგორც ზევიდან მოწოდებულია და აღიარებს ამ მოვლენას და ამ მოხდენის არც შეუერთდება მაშინ მომენტალურად გავრცელდება მთელ სოფლიოში როგორც მოწმენდილსაზე მეხი გავარდნოს რომ პატარა ქვეყანა ისტორიული გზაჯვარედინზე მყოფი ქრისტიანული მართლმადიდებლური ქვეყანა საქართველოში რაც ფორმაციის ცვლილება საფუძველი იწყებენ რაღაც ახალი სიტყვით იწყებენ საუბარს ათეისტური სანაცვლოდ რაღაც ისეთ სიტყვას დებენ რომელიც ერთგვარად თანაც შემარიგებელია დაპირისპირებული იდეოლოგიების რელიგიების თუ დაპირისპირებული გეოპოლიტიკური სივრცეების ნეიტრალიტეტზე მაქვს საუბარი განსაკუთრებული სტატუსით თქო და ეს გახდება მსოფლიოს სენსაცია სამომავლო სენსაცია გარკვეული წინააღმდეგობების გადალახვის ხარჯზე რა თქმა უნდა რომელიც შემდეგ რას მოუტანს საქართველოს მოუტანს ახალი იერუსალიმის მდგომარეობას სადაც ყველა ქვეყნის მეფეს თავის დიდება და პატივი მოაქვს ეს იქნება თუ კი ამ ნაბიჯს ჩვენ გადავდგავთ რა არის ამისათვის საჭირო ისევ და ისევ დასასრულს უნდა აღნიშნოთ ბატონო დავით ამისათვის საჭირო არის ეროვნული თანხმობის მიღწევა ვინც ამ გზას შემოუდგება ყველა ის ცოდვა უნდა ეპატიოს რაც მას პოლიტიკაში და ქვეყნის ცხოვრებაში აქვს ჩადენილი არა მნიშვნელობა რომელი პარტიიდანაც უნდა იყოს მნიშვნელობა კი ხევანდელი მთავრობიდან იქნება თუ რომელი პარტია წინა ანუ და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხს გვინდა შევეხოთ ბატონო დავით ის რომ ბატონო ეტაკის გამოსვლების მიმართ ყურადღება გაზრდილია მიუხედავად მთელი სისტემების დადაბლოკისა რომელმა საინფორმაციო საშუალებამ გაგვიხსნა არც ერთმა ხო ჯერჯერობით ამაზე ვერც ერთი ვერ წამოვიდა ღიად პრობლემა ჩვენ გვაქვს საინფორმაციო საშუალებები რომლებსაც ფართო დაფარვის ზონა გააჩნიათ რომც ვიწრო რაღაც ვიპოვეთ ეს ინტერნეტის საშუალებაც ეს დიდი ღვთისმსხალობა გახლავთ და გაიზარდა მაყურებელი გაიზარდა ნუ ჩანს ეს ამას ხო ვერ წავშით კაცო მაყურებელი მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ აქ ჩვენ გვაქვს უკვე საქმე ნელთბილ ვითარებასთან ესე იგი უყურებთ ძალიან კარგი რომ უყურებთ მაგრამ ხოლო პასიური მაყურებლის მდგომარეობაში დარჩენა ეს შედეგს ვერ მოგვიტანს მეტი აქტიურობაა საჭირო გაზიარებაა საჭირო ზოგიერთი იტყვის მე ვიცი უკვე და თუ ვიცი მაშინ სხვას გააგებინე აი ეგ არის სხვას უნდა გააგებინო აი ქართულ ენაზე ქართულად მოდის ქართული სიტყვით ხდება აი ამ ახალი სიტყვის ცნობის მიტანა და გავრცელება მთელ სოფლიოში მოხდება ეს ის პროცესია რასაც ბევრს აქვს სულიერად მიღებული წინსრებად მათ შორის ჩვენს პატრიარქსაც 78 წელში აქვს ნათქვამი ხო ლაზარე აღდგინდება იბერია გაწყინდებაო და ლაზარე უკვე აღდგინდაო ეს განცხადებაც გააკეთა არ გამოვა ჩვენ ეს ნერტული მდგომარეობაში ყოფნა ვინაიდან რატო ვისაუბრეთ ახლა რატო შევეხეთ ათეისტურ ცნობიერებას რა მეცნიერულ ათეისტურს რაც მანც განსჭვალა ჩვენი ცხოვრება შევეხეთ იმიტომ რომ ამ მდგომარეობიდან უნდა გამოვიყვანოთ ერთი მეორე ხელი უნდა შეუწყოთ რომ თვითონ მეცნიერებას აქვს იმდენი მასალა დაგროვილი რაც ყველაზე მეტი და ძვირფასი დამამტკიცებელი საკუთია ზეგონიერი არსის თვითონ მეცნიერებამ დააგროვა რელიგიაზე არაფერი გვაქვს ლაპარაკი რელიგიის პრობლემა იმაშია რომ გაცხადებულად გაუწყეთო აი მეორედ მოსვლის ჟამს უნდა მოხდარიყო გაცხადებული სიტყვის მიღება კაცობრიობისათვის ოღონდ საქართველოსთან უნდა მოხდარიყო ეს იცოდნენ ჩვენო მესეურებმა ქართულ ენაზე უნდა მოხდარიყო და ეს პროცესი მიმდინარეობს და თუ ამ მიმართულებით შემოუბრუნდებით მაშინ უნდა ჩავიხედოთ და დავხედოთ კიდევ იქ ნელთბილს მდგომარეობაში ვარ რას გავუსხათ ნელთბილსო ჩემი ბაგეთგან გადმოგაფურთხებო ან ცივი იყავ ან ცხელიო
ზუსტად აი ეს არის მეც ნერტყვის ვერიტანს მდგომარეობა ამ შემთხვევაში მით უმეტეს ხო და ბევრი გაგვივიდა ნათესავები ყავს მეგობრები შემიძლიათ რომ უთხრათ აი ამ ხალხს რომ როგორც თქვენ უყურებთ და ადევნებს თვალს პატივცემულო სმენელები რომ და გაზიარების საკითხი არ იქნება ეს რთული მაგაზე დიდი მადლობა რომ ვიყურებთ ეს სული ბატონო დავით თუ კი ინტერნეტ სივრცის გამოყენებაზე ლაპარაკი და რა ეფექტით შეიძლება ჩვენ ამ ინტერნეტ სივრციდან მივიღოთ ამ ერთობლივი ამოქმედებით უნდა გავაკეთოთ აუცილებლად სხვა არ გააკეთებს ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს ერთი საკითხი მეორე ეროვნული თანხმობა მისაღწევი ხალხო ეროვნული თანხმობის გარეშე არ მოხდება და ამ ეროვნულ თანხმობაში ერის რესურსია ჩასართველი თვითოული ჩვენთაგანი არის ჩასართველი ეროვნული თანხმობისაც რომ მივიდეთ ეროვნულ ყრილობამდე საყოველთაო ეროვნულ ყრილობამდე რომელიც საფუძვლად დაიდებს იმ 2 მილიონ ხელმოწერილ დეიურე დოკუმენტს და საფუძველს დაუდებს ახალი ფორმაციის დამკვიდრებას ახალ არჩევნებს ახალი სისტემის საწყისებს ჩაუყრის დროებითი კოალიციური მთავრობის შექმნით და ასე შემდეგ ეს უკვე უფრო აი კონკრეტული ნაბიჯები რა არის გადასაქმელი და ნერთბილად თუ იქნებით მარტო მოსმენით თუ დაუკმაყოფილებით არ გვეშველება რომელი ბრძოლა მოუგია ქართველს ომის გარეშე არ გამოდის ახლა როგორც ახლა მეგობრები ვართ ახლა ჩვენ ბატონო გახა და აი კი მე გეუბნები ჩვენ კი მართალი ხარ და ერთი 10 ადამიანის წინააღმდეგ გიწევთ ჩხუბი და მე შორიდან ვიყურებ და სიტყვაზე ვიჭახი მაგრამ კარი ეს აი ჩვენ მეგობარი კარგად უსავდა ხალხს მდგომარებას და ფეხბურთს ეხლა ეს ამბავი მიიღესო ფეხბურთივითო 11 ადამიანი თუ იგებს ასუკრავ მთელი ქვეყნიერება და თუ 11 ადამიანი აგებს მე ყველა რაღაცა არა და ჩვენ სრულად შვილობიანად ვიდა 11 ადამიანი ერთი ორგანიზაცია ვერ გააკეთებს ეს ორგანიზაცია მარტო ჩვენ ვერ გავაკეთებთ ჩვენ დიდი ხანია ველოდებით იმ ხალხს რომლებიც ჩაერთვება ამაში იმიტომ არის ჩვენი ეს აი შეხვედრებზეც ვიყავით ეს ყველაფერი დასაწყისი აღნიშნეთ და ვისთანაც მივდივართ სმენელები არაფერი არ არის ამაში ყველა გვეუბნება იმას რომ ძალიან კაი საქმეა უბრალოდ მოვსინჯეთ ჩვენ პულსი და ყველა ამას გვეუბნება მაგრამ შორი და ხურება არის ერთად უნდა გავაკეთოთ ერთად და ყველას მოგმართავ დიდი მადლობა მოსმენისთვის ყველას დიდი მადლობა ბატონო გახა არა მე კი რა მაგრამ აი ეს საკითხებზე კარგად ჩამოაყალიბეთ ყველაფერი და მომავალშიც გვექნება თუ კი ეს საჭირო გახდა და დროებით მომავალ შეხვედრამდე წარმატებებს ვისურვებთ